ოცნებაში გააკეთეს განცხადებები პირველი ბანერებთან დაკავშირებით, ამბობენ რომ ოპოზიციასა და არასამთავრობო სექტორს აღარ დარჩათ სხვა არგუმენტები და ახლა ისრებს იშვერენ მათკენ, თუმცა ქართული ოცნების გარდა ყველა თანხდება იმაზე, რომ ეს ბანერები არის სიძულვილის შემცველი და წინასაარჩევნო გარემოს დამაზიანებელი. ოპოზიციაში ამბობენ რომ აგონიაში არის ხელისუფლება და აღარ იცის რა გააკეთოს, სწორედ ამიტომ სისხლიან ბანერების გამოკვრა დაიწყო, ისევე როგორც 2018 წელს, მაშინ როდესაც ყველაზე მეტად გაუჭირდა ხელისუფლებას, როდესაც საპრეზიდენტო არჩევნები იყო და პირველსა და მეორე ტურს შორის პირველად გამოიკრა სწორედ სისხლიანი ბანერები თბილისის ქუჩებში. მაშინაც ერთ-ერთმა ბიზნესმენმა აიღო საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა, რომ მისი შეწირული თანხით ხდებოდა ამ ბანერების გამოკვრა და ვარაუდობენ, რომ ახლაც იგივე სცენარი განმეორდება. მართლ პარტიაში პასუხისმგებლობას ამ ბანერებთან დაკავშირებით არ იღებენ, თუმცა არც მის ავტორებს აკრიტიკებენ. ყოლა დაუშვებელია და დასაგმობია სიძულვილის ბანერების გავრცელება ქალაქში, იმიტომ რომ ეს ძაბავს საარჩევნო გარემოს, ეს აღმავებს დაპირისპირებას ჩვენს თანამოქალაქეებს შორის, ეს ხელს არ უწყობს იმას, რომ ჩვენ შვიდ გარემოში ჩავატაროთ ეს არჩევნები. არის სიძლუვილის აგრესიის ენის გავრცელება, რასაც ქართული ოცნება აკეთებდა. ჩვენ პირველად არ ვხედავთ ამ ბანერებს და მე გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ გუშინდელი ჩვენი, ასე ვთქვათ, გადაკრული ამ ბანერზე მოდი რეფერენდუმზე დიდი ბანერით, როდესაც საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი ქუთაისის და სამაშველო სამსახური და მუნიციპალური სამსახურები მივიდნენ ყველა ერთად, ანუ სახელმწიფო მხრიდან და ჩამოხსნეს ეს ბანერი, რაც აქტივისტების მიერ იყო გადაკრული, ჩვენი აქტივისტების მე რა თქმა უნდა ნიშნავს იმას, რომ ეს არის სახელმწიფოს მიერ დაკვეთილი, შეკვეთილი, სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული, მათ შორის უკანონო ტენდერების მიერ და ეს დადასტურებულად უკვე ვიცით, აგრესიის და ზიზღის კამპანია. ეს არის ნიშანი, რომ ქართულ ოცნებას ძალიან უჭირს, როდესაც მას ძალიან უჭირს, მაშინ აკრავს აი ამ ბანერებს. ასე იყო 2018 წლის პრეზიდენტის არჩევნების მეორე ტურის წინ, ასე იყო წინა არჩევნებზე, ასე არის ახლა ამ არჩევნებზე. თანაც ეს მთხოვა ქართული ოცნების შიდა კვლევებს. რაც შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შეტანილ სარჩელებს, ერთი მხრივ სამართლიანი არჩევნები მიმართავს ცესკოს, რომ სამართლებრივად მოახდინონ ამ ბანერების შესწავლა, ვინაიდან მასზე არ არის დატანილი არც ტირაჟი, არც თარიღი და არც დამკვეთი ორგანიზაცია და ამობენ, რომ საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა არის ეს, როდესაც არ არის მაიდენტიფიცირებელი ნიშნები დატანილი საარჩევნო ბანერებზე. რაც შეეხება მეორე მიმართულებას, ეს არის აუდიტის სამსახურში უკვე შეიტანა ორგანიზაციამ განცხადება, ითხოვს ფინანსური ნაწილის შესწავლას, ვისთან შეიძლება იყოს დაკავშირებული საარჩევნო ბანერები, ვინაიდან არ იკებს ხელისუფლება პასუხისმგებლობას და სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციაში ეჭვობენ, რომ ხელისუფლება მმართველი პარტია დგას ამ საარჩევნო ბანერების უკან. ამის გარდა ისინი ამბობენ, რომ ეს არის სიძულვილის ენის შემცველი ბანერები, რომლებიც აღუებს სისხლს და ზრდის პოლარიზაციას. წინა საარჩევნო პერიოდში სააგიტაციო მასალის გამოკვრასთან დაკავშირებით არსებობს სპეციალური ნორმა საარჩევნო კანონმდებლობაში, რაც გულისხმობს იმას, რომ ბეჭდურ მასალას აუცილებლად უნდა ახლდეს დამკვეთი ორგანიზაციის დასახელება, ასევე მის შეასრულა ტირაჟი და იმ საარჩევნო სუბიექტის ნომერი, რომელიც არის დამკვეთი. ამ ყველაფერს ითვალისწინებს ჩვენი საარჩევნო კანონმდებლობა, რომ მითითებული იყოს ბეჭდურ სააგიტაციო მასალაზე, მათ შორის ბანერებზე. ჩვენ დღეს მივმართეთ აუდიტის სამსახურს, რათა მათ გამოიკვლიონ სური გამჭვირვალობა, თუ ვინ შეუკვეთა ეს ბანერები, როგორც დაბეჭდა, ასევე გაკვრა, იმისაც, რომ საქართველოს მოსახლეობამ იცოდეს, რომელი პოლიტიკური პარტია აწარმოებს ასეთი ტიპის კამპანიას, სადაც სიძულვილის წამახალისებელი და ასე ვთქვათ, რაღაცა ძალადობის გამაღვივებელი ბანერებია გაკვრული. მაშინ როდესაც ეს ორპოლუსიანობა სამწუხაროდ ქვეყანაში უკვე ჩვეულებრივ პრაქტიკად დაფუძნდა, რა თქმა უნდა, ასეთი შინაარსის ტექსტების თუ ბანერების გამოფენა, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტად აღუებს და იმ პოლიტიკურ პოლარიზაციას, რომელიც საჩივრის განხილვისთვის ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ვადა აქვს 10 დღიანი, უცნობია რომელ სხდომას ჩანიშნავს ცესკო ამ საკითხის განხილვას. დღეს ჩვენ დაუკავშირდით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, გვითხრეს რომ დააზუსტებენ ამ კითხვებზე პასუხს. ამის გარდა ასევე დაუკავშირდით აუდიტის სამსახურს და სახელმწიფო აუდიტის სამსახურში გვეუბნებიან, რომ დაიწყებენ საკითხის შესწავლას.